საარჩევნო პროცესებში სულ უფრო აქტიურად ერთვება მმართველ პარტიასთან მწვავე დაპირისპირებული პრეზიდენტი. სალომე ზურაბიშვილი კენჭისყრის დღეს გაყალბების მზარდ საფრთხეებზე მიუთითებს და მოქალაქეებს ხმების დასაცავად მობილიზაციისკენ მოუწოდებს. საკმაოდ რეზონანსული აღმოჩნდა მისი ბოლო წინა საარჩევნო ინიციატივა, რომელიც 26 ოქტომბერს პრეზიდენტის სასახლეში საკოორდინაციო პლატფორმის მოწყობას გულისხმობს. რა ფუნქცია ექნება პლატფორმას თუ შტაბს სახელმწიფოს მეთაურის გეგმამ კითხვები ოპოზიციურ ფლანგზეც გააჩინა. თავად პრეზიდენტი ამ ფუნქციას არჩევნების დღის მონიტორინგში ხედავს. სალომე ზურაბიშვილის ინიციატივა პროცესების რადიკალიზაციის და არჩევნების წინასწარ დისკრედიტაციის მცდელობაა მმართველი გუნდისთვის, რომელიც კონსტიტუციის დარღვევის მოტივით პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცედურას კიდევ ერთხელ მიმართავს. ნოდარ ჩაჩუა არკვევდა, რა დატვირთვა ექნება 26 ოქტომბერს საპრეზიდენტო რეზიდენციას. ორბელიანების ეს სასახლე ზუსტად 18 დღეში არჩევნების საკოორდინაციო შტაბად გადაკეთდება. სალომე ზურაბიშვილი ათონელის საპრეზიდენტო რეზიდენციას ახალ ფუნქციას უთავსებს და არჩევნების კოორდინაციას სწორედ ამ სასახლიდან გეგმავს. ვინ არის ზურაბიშვილის მორიგი წინა საარჩევნო შეთავაზების ადრესატი, ამ ეტაპზე უცნობია, თუმცა 26 ოქტომბერს ათონელზე მისულ მსურველს ზურაბიშვილი სასახლეში დახვდება. ამ სასახლეში არჩევნების დღეს იქნება მოწყობილი საკოორდინაციო პლატფორმა, რათა ჩვენ გავუწიოთ მონიტორინგი ყველაფერს იმას, რაც იმ დღეს მოხდება და ერთად შემდეგ გამარჯვებაც ვიზეიმოთ. ძალიან დიდი მადლობა. ზურაბიშვილის საარჩევნო ზეიმზე სახელობითი მოსაწვევი ჯერ არავისთვის გაუგზავნიათ. როგორც ჩანს, ახალი საკოორდინაციო შტაბის შეთავაზება პრეზიდენტმა პოლიტიკურ პარტიებთან კონსულტაციების გარეშე დაანონსა. თუმცა საკოორდინაციო პლატფორმად გადაკეთებული ათონელის რეზიდენციის კარი ქართული ოცნებისთვის არ გაიხსნება. მივესალმები იმას, რომ სალომე ზურაბიშვილი იზეიმებს თავის რადიკალებთან ქართული ოცნების გამარჯვებას. ეს რა თქმა უნდა მისასალმებელია. ჩვენ ასეთი ფანჩატურები ბევრი გვაქვს ნანახი. ახსოვთ, იყო შალიკოს ფანჩატური, დღეს გვაქვს სალომეს ფანჩატური. არსებითი მნიშვნელობა არ აქვს რა ერქმევა ამ ფანჩატურებს. მთავარი არის შიგ თავსი რა არის. ამ ეტაპზე უცნობია, ვისთან ერთად გაუწევს სალომე ზურაბიშვილი 26 ოქტომბრის არჩევნებს კოორდინაციას და შეიცვლის თუ არა ოპოზიციის ერთი ნაწილი მისამართს, რომელიც ყოფილმა მასპინძელმა საკუთარ კოლეგებს 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების კოორდინაციისთვის გამოუყო. ოპოზიციის ყოფილი მასპინძელი კოლეგების შეკრებისთვის განკუთვნილ ახალ სავარაუდო მისამართზე დღეს თავად მივიდა. მე რო დავიწყო მოლაპარაკებები მაკრონთან საფრანგეთის მთავრობის ფორმირებაზე. ხალბატონ ზურაბიშვილს არ აქვს კონსტიტუციური უფლება მთავრობის ფორმირების პრობლემატიკას შეეხოს, ამ პარტიული კონსულტაციები გააკეთოს. ის ვინც ზუსტად იცის, რომ ზურაბიშვილის ზეიმზე 26 ოქტომბერს ვერ მოხდება, დარწმუნებულია, რომ პრეზიდენტის შეთავაზება ფორმალობაა. დაანონსებული საარჩევნო შტაბი იყო იმის გადასაფარად, რომ პრეზიდენტი ვერ გამოვიდა და ვერ დაასახელა პრემიერობის კანდიდატი და რაღაც უნდა ეთქვა, რახან ჩანიშნული იყო პრესკონფერენცია და ამისთვის გამოვიდა და რაღაც ასეთი თქვა, რას ნიშნავს საარჩევნო შტაბი, ნებისმიერ ადგილას შეიძლება რავი ხალხი შეიკრიბოს და ერთად უყურონ პროექტორზე რაღაცა რახმები როგორ ნაწილდება. ამის იქით შინაარს ვერ ხედავ. ქარტიაზე ხელმომწერი პარტიების ნაწილისთვის, როგორც ჩანს, ზურაბიშვილის მორიგი საარჩევნო შეთავაზება ჯერ სიახლეა. პრეზიდენტის გარშემო შეკრებილი ოპოზიციისთვის საარჩევნო ხმების დაცვაში ზურაბიშვილის როლი მნიშვნელოვანია, თუმცა ხმების დასაცავად მთავარ კოორდინაციას მხოლოდ იმ გაერთიანებებს შორის განიხილავენ, რომელიც ოპოზიციურ ფლანგზე უკვე შეიქმნა. ქართული ოცნება შეეცდება, როგორც არაერთხელ ეს გაუკეთებია, როგორც ეს გააკეთა უკანასკნელ რამდენიმე არჩევნებზე, რომ მოიპაროს არჩევნები. მაგრამ მე გარწმუნებთ, რომ ოპოზიცია, როგორც ჩვენი გაერთიანება, ასევე სხვა ოპოზიციური პოლიტიკური ცენტრები ამ არჩევნებს ვიგებ ძალიან დიდი ანგარიშით. ქართულ ოცნებას არ დარჩება არანაირი სივრცე მანიპულაციისთვის ან განსხვავებული ინტერპრეტაციისთვის. პარტიებს შორის, რა თქმა უნდა, უნდა იყოს კოორდინაცია, საერთაშორისო დამკვირვებლები ჩამოდიან, საერთაშორისო მედია ჩამოდის და რა თქმა უნდა, პრეზიდენტიც უნდა იყოს აქტიურად ჩართული. მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილი ვერ გაბედავს გაყალბებას. სალომე ზურაბიშვილის შეთავაზება არჩევნების საკოორდინაციო პლატფორმად გარდაქმნას ათონელის რეზიდენცია კონსტიტუციის დარღვევის კიდევ ერთი გაცხადებული ფაქტია ქართული ოცნებისთვის. რაგი კომედიის ჟანრია. კიდევ ერთხელ ვიმორბ ამ ყველაფერთან ერთად, გუშინ გამოვიდა პრეზიდენტის სასახლიდან პრეზიდენტად წოდებული და განაცხადა ოფიციალურად, რომ შტაბად უნდა გადავაკეთო პრეზიდენტის სასახლე. ხო, ეს შეურაცხყოფა არის ინსტიტუციის, კონსტიტუციის და საზოგადოების, იმ საზოგადოების, რომელმაც ის აირჩია
ჩვენი, ანუ ჩვენი გვერდში დგომით და ჩვენი ხათრით აირჩია წარმოედგინეთ. ამას აუცილებლად გავცემთ ჩვენ კიდევ ერთხელ პოლიტიკურ პასუხს და მთავარ პოლიტიკურ პასუხს გასცემს საზოგადოება 26 ოქტომბერს. მართველი გუნდი დარწმუნებულია, რომ სალომე ზურაბიშვილს 26 ოქტომბერს იმ საკოორდინაციო პლატფორმიდან, რომლის მოწყობასაც ათონელის საპრეზიდენტო სასახლეში გეგმავს, ქართული ოცნების გამარჯვების აღნიშვნა მოუწევს, თუმცა ვისთან ერთად დააკვირდება 26 ოქტომბრის არჩევნებს პრეზიდენტი ორბელიანების სასახლეში, ეს ამ ეტაპზე უცნობია.